საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე ამერიკას ისევე მუქრება. სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ გამოცხადებული სანქციების შემდეგ ირაკლი კობახიძე საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს რობინ დანიგანს შეხვდა. მთავრობის მიერ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად კობახიძემ ელჩს უთხრა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები კრიტიკულ ზღვარს მიუახლოვდა და კიდევ ერთი მსგავსი გადაწყვეტილების შემთხვევაში ქართულ-ამერიკული ურთიერთობების თვისებრივი გადახედვით დაიმუქრა. Შეხვედრაზე პირადი პატივისცემა გამოუხატა ელჩის მიმართ და გამოთქვის შეშფოთება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის გუშინდელი გადაწყვეტილების გამო, რომელიც საქართველოს მოქალაქეების, მათ შორის პოლიციელების მიმართ სანქციებისა და სავიზო შეზღუდვების დაწესებას ითვალისწინებს. აღნიშნა, რომ ამ გადაწყვეტილებით ამერიკული მხარე კრიტიკულ ზღვარს მიუახლოვდა, რამაც კიდევ ერთი მსგავსი გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში შესაძლოა ქართულ-ამერიკული ურთიერთობების მიმართ საქართველოს პოზიციის თვისებრივი გადახედვა განაპირობოს. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის სახელით მიღებული გადაწყვეტილება წინასაარჩევნო და ოპოზიციის შანსების გაუმჯობესებაზეა გათვლილი, თუმცა ის სრულიად კონპროდუქტიულია, რადგან სინამდვილეში ვერც ოპოზიციის საარჩევნო შედეგს წაადგება და ვერც მმართველ გუნდს შეაშინებს. როგორც განვაცხადე პირიქით, მმართველი გუნდი დარწმუნებულია, რომ სახელმწიფო დეპარტამენტის სახელით მიღებული გადაწყვეტილება კიდევ უფრო გააძლიერებს საზოგადოების მოტივაციას. 26 ოქტომბერს მტკიცედ დადგეს საქართველოს დამოუკიდებლობისა და სუვერენიტეტის დასაცავად. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი რობინ დანიგანი პრემიერ კობახიძის მუქარასა და შანტაჟს პასუხობს და ამბობს, რომ საქართველოს მთავრობის ანტიდემოკრატიული ნაბიჯები და დეზინფორმაცია არ ეხმარება ქართველ ხალხს. ძალიან მოკლედ ვიტყვი, საქართველოს ხელისუფლების ქმედებები, ბოლოდროინდელი ანტიდემოკრატიული ქმედებები, დეზინფორმაცია შეერთებული შტატებისა და დასავლეთის შესახებ და განცხადებები, როგორც პრემიერმა გუშინ გააკეთა, არც ერთი არ ეხმარება საქართველოს ან ქართველ ხალხს. ქმედებები და განცხადებები, რომლებიც საქართველოს კიდევ უფრო იზოლირებას ახდენს დასავლეთისგან, ევროპისგან და შეერთებული შტატებისგან, არ არის ქართველი ხალხის ინტერესებში. ქართველი ხალხის დიდმა უმრავლესობამ თქვა, რომ მათი მომავალი ევროპასთან და დასავლეთთან ერთადაა და ქმედებები და განცხადებები, რომლებიც საქართველოს იზოლირებას ახდენს, ამ მიზანს არ ემსახურება. კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ სოფლიოში არ არსებობს შეერთებულ შტატებზე ძლიერი მხარდამჭერი ქართველი ხალხისა და ქართველი ხალხის ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართ. ჩვენ გავაგრძელებთ ქართველი ხალხის მხარდაჭერას და გავაგრძელებთ დახმარებას, რომ საქართველო გახდეს უფრო ძლიერი ეკონომიკურად უფრო აყვავებული ქვეყანა, რომელიც იქნება ევროკავშირის წევრი, და განცხადებები, რომელიც საქართველოს შეერთებული შტატებისგან იზოლირებას ცდილობს, არავისთვისაა სასარგებლო. კობახიძის განცხადება ჟურნალისტის მიერ დასმული კითხვის საპასუხოდ სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერი მეთიუ მილერი გამოეხმაურა. მისი თქმით, ამერიკის შეერთებულ შტატებში ზოგიერთი სხვა ქვეყნისგან განსხვავებით დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლებაა, რომელიც გადაწყვეტილებებს თავად იღებს. მხოლოდ ამას ვიტყვი, ამერიკაში ზოგიერთი სხვა ქვეყნისგან განსხვავებით დემოკრატიულად არჩეული მთავრობაა, რომელიც პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს თავად იღებს და არავინ სხვა. ამერიკის შეერთებული შტატების ჰელსინგის კომისია აცხადებს, რომ სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ გამოცხადებული სანქციები ქართველების მიმართ ამერიკელების სოლიდარობის დემონსტრირება. კომისია ამბობს, რომ ქართველი ხალხის ნების წინააღმდეგ წასვლა ეწინააღმდეგება ქვეყნის კონსტიტუციას. სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის გუშინ გამოცხადებული სანქციები ქართველების მიმართ ამერიკელების სოლიდარობის დემონსტრირებაა. საქართველოს მოსახლეობას უნდა შეეძლოს მშვიდობიანი შეკრების უფლების გამოყენება ჯანმრთელობისა და სიცოცხლის შიშის გარეშე. ქართველი ხალხი იმსახურებს მთავრობას, რომელიც იცავს საკუთარ კანონებს და პატივისცემს მათ თავის უფლებებს. ქართველი ხალხის ნების წინააღმდეგ წასვლა ეწინააღმდეგება ქვეყნის კონსტიტუციას. მმართველ პარტიაში კობახიძის განცხადება სრულად იზიარებენ და ამბობენ, რომ სანქცირება არჩევნებში ჩარევა. ქართული ოცნების წევრების თქმით, მათ მოლოდინი აქვთ, რომ ასეთი ფორმით ჩარევა წინასაარჩევნო კამპანიის დროს აღარ მოხდება. ხელისუფლების ოპონენტები კი ამბობენ, რომ ოცნება ვერაფერს ვეღარ გადახედავს, რადგან მათი თქმით 26 ოქტომბრის შემდეგ ისინი ხელისუფლებაში აღარ იქნებიან. ეს არის ირაკლი კობახიძის ინტერპრეტაცია, ამას არაფერი საერთო სიმართლესთან და რეალობასთან არ აქვს. შეერთებული შტატების დახმარება და დახმარების ხელი გამოწვილია, ეს არის ეკონომიკური დახმარება, ეს არის ნატოში და ევროკავშირში ინტეგრაციაში დახმარება, ეს არის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების შემოთავაზება და ეს არის უვიზო რეჟიმის შემოთავაზება. აი, ეს არის ამერიკელი ხალხის დახმარება ქართველი ხალხისადმი და ამას ეღობება წინ ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება. ქართული ოჯახების სიღარიბეს იწვევს ზუსტად ივანიშვილი და ქართული ოცნება. აქედან გამომდინარე, ეს ტყუილები დაიტოვოს კობახიძემ თავისთვის. ჩვენ ქართული ხალხი და ამერიკელი ხალხი აუცილებლად 27 ოქტომბრიდან გავაგრძელებთ და კიდევ უფრო გავაღრმავებთ ჩვენ ურთიერთობას. ეს არის რუსული ხელისუფლების პასუხი
ჩვენი დასავლური მომავლისათვის, ქვეყნის დასავლური მომავლისათვის მსგავსი პასუხები აქვს პუტინს, მსგავსი პასუხები აქვს ლავროვს და არ მიკვირს, რომ როგორც ლავროვი და პუტინი პასუხობს, მსგავს კითხვებს, ისე პასუხობს რუსული ხელისუფლება საქართველოს არ არის გასაკვირი სამწუხარო დღეს რუსული ხელისუფლება, რომელიც 26 ოქტომბერს საქართველოს მოქალაქეების გადაწყვეტილებით არ იქნება ხელისუფლებაში. რეალური შიში აქვს, ამაში დავეთანხმები, რეალური შიში რომ აქვს ხელისუფლებას და რეალური შიში უკვე იწვევს გარკვეულ ამ შემთხვევაში ბოდვით განცხადებებს, შეიძლება ითქვას, მათ კარგად იციან, რომ დამარცხებული არიან საქართველოს მოქალაქეებთან ბრძოლაში. მხოლოდ ამხოლოდ საქართველოს მოქალაქეები ღებულობენ არჩევნებზე გადაწყვეტილებას და საქართველოს მოქალაქეები ამ ყველაფერს დაადასტურებენ 26 ოქტომბერს. 60-ზე მეტ პირს, რომელსაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სავიზო სანქციები დაუწეს ამერიკის ტერიტორიაზე, შესვლა აღარ შეეძლება, რაც შეეხება 4 პირისთვის ამერიკის შეერთებული შტატების ხაზინის მიერ დაწესებულ ფინანსურ სანქციებს. ამ გადაწყვეტილების შედეგად ხარებას, მილერი ლაგაზაურის, კოკა მორგოშიას და ზურაბ მახარაძის საკუთრებაში არსებული ყველა ქონება და აქცია, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების ან მის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე მდებარეობს, დაბლოკილია.